ტელეკომპანია მეცხრიარხში თვით რეგულირების საბჭო ამოქმედდა. იმ შემთხვევაში თუ მოქალაქე თვლის, რომ მედია საშუალებაში ინფორმაცია არასწორად გაშუქდა, მას შეუძლია არხის თვით რეგულირების საბჭოს საჩივრით მიმართოს. საჩივრის დაწერა ვებგვერდის Media Council G-ის საშუალებითაცაა შესაძლებელი. მისი პრეზენტაცია მეცხრიარხმა სამოქალაქო სექტორთან გამართა. საზოგადოებამ რო გააფთქირდება და ჩაერთვება და მიანიშნებს თუ რაღაცა არის პასუხგაუცემელი და უშუალოდ ან რაღაცა დარღვევას მე ვერ ვიტყოდი ამ რაღაც გამონ რაღაც დაუკმაყოფილებლობის გზნობა თუ ექნება საზოგადოებას რა თქმა უნდა სწორედ ეს საბჭო მისცემს იმის საშუალებას რომ გამოხატოს თავისი აზრი დრო არო საქართველოსიც ეს დაფუძნდეს და კარგად იმუშაოს თვითრეგულირების მექანიზმების ქონა მაუწყებლებისთვის 2009 წლიდან სავალდებულოა, თუმცა დღემდე პრეტენზიის განსახილველად მოსახლეობა თვითრეგულირების საბჭოებს არ მიმართავდა. მეცხრიარხის ერთ-ერთი პირველი საქმე საბჭომ პრეზენტაციაზევე განიხილა. მე მქონდა, ასე ვთქვათ, გარკვეული შენიშვნები სიუჟეტთან დაკავშირებით, რომელიც ჩემ გამოსვლას შეეხებოდა ნაციონალური მოძრაობის სადეპუტატო კანდიდატ ბატონ ვაჟა ჩიტაშვილთან დაკავშირებით ქონდა შენიშვნები და რაც მე შენიშვნები კათიოთ გამომარტე საბჭოს და დამცრეებს და მე მგონია შენიშვნები გაიზიარეს. შეხვედრაზე განვიხილეთ ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის პრეტენზია, მხარეებს მოგვცა საშუალება რომ დაგვეფიქსირებინა ჩვენი პოზიციები. დღეს რომ მოწვეული იყვნენ სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს, თუმცა აღმოჩნდა ისე რომ მათ ვერ მოახერხეს მოსვლა და შეხვედრაზე მოვიდა მხოლოდ ერთი წარმომადგენელი. რეგიონულ ტელეკომპანიებში თვითრეგულირების მექანიზმის გასაძლიერებლად რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციამ დაიწყო პროექტი, რომლის მიზანია განიხილოს და გამოიტანოს მიუკერძოებელი გადაწყვეტილება კონკრეტულ სატელევიზიო მასალაზე, რომელზეც მაყურებელი საბჭოს მიმართავს.